Messi c'è Gibraltar. Am tot istus pero zebelo. Aratak. შეიძლება ძალიან ძიმე ტრავმა მიიღოს. არა, ქედან ესე იგი ვალენტინი უფრო ბოლოცდა არის ეს კაილ ნაიოკა ჩანკესი და ვალენტინს რჩება კიდევ ამ წუთისთვის პირველ ზებელურის მარცხენ. არატაკ. ნუ ყველაზე ცუდი რაც შეიძლება მოხდეს არის ეს სპორტული შეჯიბრების სამსვეგაც და მასთან ზურაბ კახაბრიშვილი მთავარი ექიმი. ცხადია აპლოდისმენტები გვაცილებ ყველანი ფრანგ სპორტსმენს და ძალიან აი არასასიამოვნო ეპიზოდი. კიდურესაც ძალიან არასასიამოვნო.更多新闻资讯，请下载新京报客户端。